საღამოს ეს მხიარული შერკინებები ჩემს სამივე შვილს ძალიან ართობს, თუმცა სრული შემადგენლობით ერთად ყოფნისთვის ბევრი დრო აღარ გვრჩება. იმის მიუხედავად, რომ ჩემი შვილები ჩვილები აღარ არიან, გაგიკვირდებათ და მათაც სჭირდება კვება, აქვთ სხვადასხვა საჭიროებები, რაც იმას ნიშნავს, რომ მათი ემიგრანტი მამა რამდენიმე დღეში ისევ უკან ემიგრაციაში დაბრუნდება. ემიგრანტებმა და მათი ოჯახის წევრებმა ძალიან კარგად იციან, რა ცუდი პერიოდია ეს დრო, როდესაც წასვლამდე რამდენიმე დღით ადრე უკვე ათვლას იწყებ. თუმცა, ნუ სხვა გამოსავალი არ არის, ჩათრევას, ჩაყოლა ჯობია და მაქსიმალურად ვცდილობთ ნაკლები ვიფიქროთ ამაზე და ვიფიქროთ მომავალზე, რომელიც არის ძალიან ბუნდოვანი. ყოველ შემთხვევაში ჩვენი ქვეყანა მეტ შანსს არ ტოვებს. მამა ემიგრაციაში, დედა სახლში და ბავშვები გაურკვეველი მომავლის წინაშე.